გამარჯობა მეგობრებო, მოგეხსენებათ, მე ვარ ინგა ბლესი და დღეს მინდა ჩემს წიგნზე გესაუბრებ. Პატარა, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი და სასარგებლო წიგნი, ეს არის ტრანსფორმაციის 21 დღე. ბევრმა თქვენთაგან მოკვე იცის ამ წიგნის შესახებ და მოდის კითხვები თუ რაზია ეს წიგნი, რას მოგცემს, რას ეხება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. წიგნი ეს არის კრებული 21 სხვადასხვა ტექნიკისა. წიგნს როგორც უკვე ვთქვი, ქვია ტრანსფორმაციის 21 დღე. 21 დღე პირობითია, 21 ტექნიკაა სინამდვილეში და ეს 21 ტექნიკა დაგეხმარებათ თქვენ იმაში, რომ გაანალიზოთ თქვენი ცხოვრება. მიხვდეთ, რომელი სფერო ცხოვრების, რომელი მიმართულება არის ყველაზე დაჩაგრული, ყველაზე ნაკლებად წარმატებული. შესაბამისად, თქვენი ძალისხმევა სწორედ ამ სფეროში დახარჯოთ, სფეროს მოახმაროთ, ხო? ასევე ტექნიკები ნეგატივისაგან, წყენისაგან, ნეგატიური ემოციებისაგან განთავისუფლებისათვის, ასევე ტექნიკები მიზნების სწორად დასახად, ასევე ტექნიკები პოზიტიური აზროვნებისთვის. ერთი სიტყვით, ეს არის სამაგიდო წიგნი იმისათვის, რომ ადამიანმა ყოველდღიურად იმუშაოს თავის თავზე, გაიმჯობესოს მეხსიერება, გაიმჯობესოს განწყობა, დაისახოს მიზნები, მიაღწიოს მიზნებს. მადლობა და წიგნის შეძენის შესახებ ინფორმაცია თან დართულ ტექსტში იხილეთ.